მამიკო, დღეს ჩვენთან სტუმრად მაცხოვარი მოვა. აი ნახავ, მართლა მოვა. მან თვითონ მითხრა სიზმარში. მამიკო, პატარა ბიჭს სემენ ეზოში მალე ვუშველოთ. მამიკო, ფეხსაცმელი სულ დახეული აქვს. ჩემი ვაჩუკოთ, მე ხომ სხვაც მაქვს. კარგი შვილო. კეთილო ადამიანებო, ხვალ შობის დღესასწაულია. სამი დღე არაფერი მიჭამია. ქრისტეს გულისთვის მაჭამეთ. შემოდი ჩვენთან ბაბუა. გაგახაროს ღმერთმა შვილო. მამიკო, იქ ერთი ქალი პატარა ბავშვთან ერთად დგას ამ სიცივეში. მამიკო, სად წავლენ ისინი ამ ყინვაში? დარჩნენ ღამე ჩვენთან. კარგი შვილო, დარჩნენ. ჩემო საყვარელო შვილო, იყავი ბედნიერი მთელი შენი ცხოვრების განმავლობაში. უფალო, მე კი შენ დღეს იდგელოდებოდი. მე შენთან სამჯერ მოვედი, ჩემო საყვარელო. შენ მე სამჯერ მიმიღე და ისე კარგად მიმიღე. უფალო, არ ვიცოდი და როდის მოხვედი. აი, არიცოდი და მაინც მიმიღე. პირველად შენ ის ბიჭი კი არ გადაარჩინე, არამედ მე გადამარჩინე. როგორც მე მივიღე მაშინ ბოროტი ადამიანებისგან ჭრილობები, ასევე ამ ბავშვმა მიიღო. მადლობა ჩემო საყვარელო. უფალო, და მეორე დროდის მოხვედი. მე სულ ფანჯარაში ვიცქეროდი. და მეორედ არა ღატაკი, არამედ მე მოვედი თქვენთან. შენ მამასთან ერთად გამხმარ პურს ჭამდი. მე კი სადღესასწაულო ნამცხვარი მომართვით. და მესამედ ხომ მაინც გიცნობდი. და მესამედ მე ჩემს დედასთან ერთად თქვენთან ღამე გავათენ. ეს როგორ? ოდესღაც დედაჩემთან ერთად მოგვიწია მეფე იროდისგან გაქცევა ეგვიპტეში. შენ მე და დედაჩემი ხესთან გვიპოვე როგორც ეგვიპტის უდაბნოში და თავი შეგვაფარებინე თქვენ სახლში. იყავი ბედნიერი საუკუნოდ, ჩემო საყვარელო.